მოგესალმებით. ამ ვიდეოში გასწავლით, როგორ შეიძინოთ საქონელი მომწოდებლისგან ზედნადების ჩამოტვირთვის გარეშე. ზედნადებთან დაკავშირებით დეტალურ ინფორმაციას განვიხილავთ სხვა ვიდეოში, რომლის ლინკიც მოცემული იქნება აღწერაში. პირველ რიგში, აუცილებელია, რომ რეგისტრირებული იყოს ორგანიზაცია როგორც მომწოდებელი და ასევე საქონელი, რომლის შეძენასაც ვაკეთებთ. ვხსნით საწყობს და დოკუმენტების რეგისტრაციის მენიუში ვირჩევთ საქონლის შეძენას. გამოგვიჩნდება შესავსები ფორმა, სადაც განვიხილავთ სავალდებულო ველებს. პირველ რიგში ვუთითებთ დოკუმენტის გაფორმების თარიღს. მომწოდებლის ველში ვირჩევთ შესაბამის მომწოდებელს, რომლისგანაც ვაკეთებთ საქონლის შესყიდვას. ფორმის ზედა მხარეს გვაქვს პარამეტრი DGG. მომწოდებლის DGG სტატუსი თუ არის იბეგრება, ეს სტატუსი ავტომატურად მოინიშნება დოკუმენტშიც. საწყობის ველი. ვუთითებთ შესაბამის საწყობს, რომელშიც მოხდება საქონლის მიღება. გადავდივართ საქონლის დამატებაზე. ჩამოვშალოთ საქონლის ნუსხა და ავირჩიოთ სასურველი საქონელი. ვუთითებთ შესასყიდ რაოდენობას და საქონლის შესყიდვის ფასს. ვაჭერთ დამატებას და ქვედა მხარეს ჩამონათვალში გამოგვიჩნდება ჩვენ მიერ არჩეული საქონელი. საქონლის დამატების პროცედურას ვიმეორებთ იმდენჯერ, რამდენი საქონლის შესყიდვაც გსურს. ბოლოს ვაჭერთ დამოწმების ღილაკს. თუ საქონელზე ბოლო შეძენისგან განსხვავებული ფასები გვაქვს მითითებული, გამოგვიჩნდება შეტყობინება, რომელიც გვატყობინებს, რომ მომწოდებლის ფასები შეიცვალა. ამავე ფორმაში შეგვიძლია, რომ სურვილის შემთხვევაში მივუთითოთ სარეალიზაციო ფასიც. ახლა კი ვნახოთ, სად შევძლებთ ჩვენ მიერ გაკეთებული შეძენის დოკუმენტის ნახვას. ვხსნით ისევ საწყობს და დოკუმენტების ნუსხაში ვირჩევთ საქონლის შეძენას. როგორც ვხედავთ, გამოგვიჩნდა ჩვენ მიერ გაკეთებული საქონლის შეძენის დოკუმენტი. ჩანაწერზე მაუსის მარჯვენა ღილაკის გამოყენებით შეგიძლიათ დაარედაქტიროთ დოკუმენტი, ან დამატების ღილაკით დაამატოთ ახალი. დოკუმენტის რედაქტირების შემთხვევაში ვხსნით სასურველ დოკუმენტს და ფორმის ზედა მარცხენა კუთხეში ვაჭერთ გაუქმების ღილაკს. შევიტანოთ სასურველი ცვლილებები. მაგალითად, წავშალოთ ერთი საქონელი და დავამატოთ სხვა. საბოლოოდ კი დოკუმენტზე მუშაობის დასასრულებლად დააჭირეთ დამოწმებას. დაწვრილებით ინფორმაციას შეგიძლიათ გაეცნოთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულზე. მადლობა ყურადღებისთვის.